მოსაგებად. Ღმერთ მაგნას რომ ეს ასე მოხდეს და ბოლოს და ბოლოს 20 მარტს გაირკვევა თუ ვინ გავა პირველ მეორე ადგილზე, ამასობაში კიდევ ერთი შეტევა და ბიძინა სამხარაძის ლელო. დიახ 20 მარტს გაირკვევა ყველაფერი. Vin gava pirvel adgilze da pirvel meori adgilze da pirdapir gaegzavreba 2011 წლის მსოფლიო თასის გათამაშების დასკვნით ეტაპზე ახალ ზელანდიაში, ვინ იქნება ჩვენთან მესამე გუნდი, რომელიც რეპეშაში შემოვლით გზით შეეცდება ამ საკუთრის მოპოვებას. Ერთი სიტყვით, წინ ორთვიანი საინტერესო სარაგბო ბატალიონი გველის კონტინენტურ ევროპაზე სწორედ დღეს დაიწყო ეს ასპარეზობა. Ევროპის ერთა თასის გათამაშება, რომელიც პარალელურად 6 ერისა წარიმართება. 6 ერის გათამაშების ორი მატჩი დღეს არის, ერთი ხვალ და ასე მომდენო შაბათ კვირას პარალელურად იქნება ეს შეხვედრები სამეკო კვირიკაშვილი. პატარ დეტალსაც დავამატებდი, ასე იგი, წელს ერთა თასი თამაშდება თავიდან. Turme şarşan çumat şesuales sesi da çöre Mariupol'şi moviget, arvic o ditro turme isa çempiyonu tamashi iko moviget da mokses mere suriyad mogulodun edat isini. Uprostore darga mı urtme ve çöre kunda da dagu itoviz. Cel stavina tamash deba ertatas, yani erti cnes, meore cne, ari ertatas iz, kasa tamash eblat magram, oriclis camit tamash deba sopliot hasi sakzurbe, amdenat paralula tunda vats armod oric hrili. 42-3-ა ამასობაში მეკოპირიკაშვილმა ისევ ზუსტად დაარტყა გარდასახვა ბიძინა სამხარაძის ლელოს შემდეგ და განმეორებით ნახავთ ჩვენ კიდევ ამ ეპიზოდს. 42-3 ტაიმის დამთავრებამდე კი ჩემი წამზომით 5 წუთია დარჩენილი.